Sagam shvidobisa pirdapir etershi ia kronika 8 saatze. Sagam shvidobisa. Mesame punctida tsvrilebebis 6 mimartuleba. Parlamenti evropuli rekomendatsiebis kvaldakval. Sasamarto reformebis samushao jgupma sakanomdeblo tsvrilebebis paketi muamzada. Cartul imartumța Julebiski de vertica marjeva Strasburg și mama la de sacatul ucina unde rada adgine Europul masasa marjum, dar robot stil obin radical lui Jupe Bigana Cenis interpretire bas. Național urmă zreau pa crezi Sara Gherevsta, arhuevis proces dinamic ursul tot de psaca și ulis partei din Isemidian. Ombudsmenul bis candidat Eptan Gasa Ubreva Dasrulda, partii Marceuli unde da sa helon, ce ghibatuara politicul și etambeva. Globalul de regiunul USAP-Coeba s-a cartfelus ca mulțumebebi premier-ministris Hanzvanelovit erunul USAP-Coebi s-apcio stoma ga imarta. Rogura paseps AIR-ais Hanzvanelis s-a cartfelus Eurocau și risken mimoval gzas, interviu Stefan Nixtean, Kronika, Washingtonidan. Evertie Europoli recomandatii șesabamisat parlamentii sa samartlu reformaze mușau basițgăb. Sa mușau jgupma organul canonșii sa canomdeblu tsvrilebebi muamzada eșgupi martul partiastan ertad. Politicur, profesiul da samukhalako sazogadoebis tsarmomadgenlebs aertianebs. Reforma Europei 12 recomandatii nazilia. Concretul mizes vera sahelebe, magram opoziției tsarmomadgenlebi akats procesis muținaumdegeebi arian. Ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ბრიუსელის დავალებას მართველი პარტია მარტო ასრულებს. შესაბამისად, მათი ბოიკოტის მიუხედავად საკანონმდებლო ორგანო საქმიანობას აგრძელებს. Evropoli recomandatsiebis mesame punkti shesrulebis miznit parlamenti morik tsulilebebs igebs. Sasamartlo reformis samushao jgupis formatshi momzadebuli sakanomdeblo tsvlilebebi 6 mimartulebas moitsavs. Mat shoris umjobesdeba rayonuli an saapelatsio sasamartlos mosamartlis kanzesebis tsesi. Savaldebulo xdeba yustitsiis umaghlisi sabjos aramosamartli tsebris archevisas kandidatebis yuridiul komitetshi sajaro mosmena. Gindeba ghia sasamartlos domis shedegat miigebuli sasamartlo actis, daștrehuis gareșe, nebismieri da interesebuli piristuis, sajaro informații sahit gacemises. Gindeba șezgudua uzenai sasamartlos, mosamartlis tanandeobaze asarchevats, armartuli procesis parglebshi, monatsile iustitsiis umaghlis sabjos, tsevris mimart, tu sachivis ganxvilis shedegat, uzenai sasamartlos sakvalifikatsio palata, daadgens sabjos șesabamisi tsevris mikerzoebas. Tsarmodgenili sakanomdeblo tsvlilebebi miznat isakhavs Eurocomisiei smier, tormet punctiani gegmis parglebshi, gansazguli, ert-erti amotsanis shesrulebas, da sabolod emsakhureba sakartvelostvis, Eurokavshiris Evropis kandidatis statusis minichebas. Საკანონმდებლო პაკეტს ოპოზიციის მხარდაჭერა არ ექნება. Შემუშავებულ ცვლილებებთან დაკავშირებით მათ კონკრეტული შენიშვნები არ აქვთ. თუმცა ამბობენ რომ ეს ცვლილებები საკმარისი არ არის და მათი აზრით სასამართლოში არსებულ გამოწვევებს ვერ პასუხობს. ეს ცვლილებები რასაც ოთნებობ თავაზობს, ეს არ გვითხოვს რომ რაღაცას გააფუჭებს. Თავი პრობლემა იმაში არის რომ ამითი სისტემის გაჯანსაღება ვერ მოხდება. ეს ცვლილებები არ პასუხობს იმ მოთხოვნებს რომელიც ჩვენი პარტნიორების მხრიდან იქნა გაჟღერებული. Ჩვენი შეფასების დოკუმენტი წარგენილი ქონდა სამუშაო ჯგუფში და ამ შეფასების დოკუმენტიდან პრაქტიკულად არაფერი არ იქნა გაზიარებული. ეუთოუდირმა რა უნდა თქვას, რომ დაშტრიხვის გარეშე რო გავრცელდება თქვა სასამართლო აქტი ცუდიაო, მაგას იყო ის. Ჩვენ ლაპარაკობთ ფუნდამენტურ რეფორმაზე. Oponentებს მმართველ გუნდში უპასუხეს. Განუმარტეს, რომ სამუშაო შეხვედრის ფორმატში ოპოზიციის მიერ შეთავაზებული ინიციატივები კონსტიტუციას ეწინააღმდეგებოდა. Ხოლო ცვლილებები, რომლებიც ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად მომზადდა. ეს არის არც მეტი, არც ნაკლები ორღობის ჭორაობა. Ვერც ერთი არგუმენტი ჩვენ ვერ მოისმინეთ მათი ხედვის საპირწონედ, ვერც მოისმინეთ ის, რომ თუ რომელ მაგალითად წამყვანი ქვეყნის პრაქტიკა იქნებოდა მაგალითად მოშველიებული თავიანთი არგუმენტებისთვის. Ნულია კრიტიკა მოისმინა იმ კუთხით, იმ ჭრილში, როდესაც სამხალხო სექტორი და ოპოზიციის ნაწილი, დიდი ნაწილი ემიჯნება გარკვეულ პროცესს, ის ნამდვილად იქცევა როგორც კლანი, ცდილობენ საბუტაჟი მოუწყონ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმის განხორციელებას. შემოთავაზება ორმაგი 2/3-ის თაობაზე, ეს არის წმინდა წყლის უბრალოდ უაზრობად ქცევა იმ ნორმისა, რომელიც კონსტიტუციაში გვაქვს და რომელიც ამბობს, რომ უმრავლესობაში უნდა იყვნენ მოსამართლეები.
სასამართლოს სფეროს წარმომადგენლები ცვლილებების პაკეტს იწონებენ, ამბობენ რომ ის სასამართლოს სისტემის გაძლიერებას შეუწყობს ხელს. განსხვავებული მოსაზრება აქვს სახალხო დამცველის აპარატს. მიაჩნიათ, რომ პარლამენტს ვენეციის კომისიის მოსაზრებები არ გაუთვალისწინებია. ეს არის საკითხები, რომლებიც შეიძლება ვთქვათ, რომ არ არის უმნიშვნელო, მაგრამ ესე თქო, ზღვაში წვეთია იმ პრობლემთა, რომელიც მართლმსაჯულების სისტემაში გვაქვს. ფიქრობ, რომ არის მაქსიმალურად გათვალისწინებული ყველა მხარის მიერ წარმოდგენილი წინადადებები, ეს არის მიმართული ვთქვათ, გაძლიერებისკენ და გაუმჯობესებისკენ სასამართლო სისტემის. ჩვენი ოპონენტების მხრიდან შემოთავაზებული ზოგიერთი ინიციატივა, როგორც არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გადაწყვეტილების მიღების ეგრეთ წოდებული 2/2 წესი, არის პრინციპულად შეუთავსებელი კონსტიტუციასთან, სამართლებრივ სისტემასთან. საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები იურიდიულ კომიტეტს უკვე წარედგინა. ინიცირება ბიუროზე ორშაბათს იგეგმება და შესაფასებლად ვენეციის კომისიასა და ეუთოოდირს გაექსამნება. Globalul და რეგიონული უსაფრთხოების გარემოს მნიშვნელოვანი ტენდენციები, ასევე საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ხდომა გაიმართა მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით თებერვლის მდგომარეობით. Უსაფრთხოების კონცეფციის საბოლოო ვერსია მზად იყო პარლამენტისათვის წარსადგენად, თუმცა მკვეთრად შეცვლილი უსაფრთხოების გარემოს გათვალისწინებით დოკუმენტი უსაფრთხოების არსებულ გარემოსთან შესაბამისობაში უნდა მოიყვანონ. სხდომის მონაწილეებმა კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის სფეროში რეფორმის მიმდინარეობასა და სამართლებრივი ჩარჩოს შექმნის პროცესზეც იმსჯელეს. განხილული იქნა გლობალური და რეგიონალური უსაფრთხოების გარემოს არსებული ტენდენციები და საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები. ასევე დღევანდელი სხდომის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენდა ეროვნული დონის კონცეპტუალური დოკუმენტების განახლების პროცესი. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის თებერვლის მდგომარეობით ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია მზად იყო პარლამენტისთვის წარსადგენად, მაგრამ კვეთრად შეცვლილი უსაფრთხოების გარემოს გათვალისწინებით აუცილებელი გახდა მისი ადაპტირება არსებულ უსაფრთხოების გარემოსთან. Paralelurat, aktivuri mușaoba მიმდინარეობს ეროვნული თავდაცვის სტრატეგიისა და საფრთხეების შეფასების დოკუმენტის განახლების მიმართულებით. Კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის სფეროში რეფორმის კონტექსტში ყურადღება გამახვილდა კრიტიკული ინფრასტრუქტურის ობიექტების ნუსხის ფორმირების პროცესზე. Საქართველოს პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ხდომის გამართვას დადებითად აფასებს. სალომე ზურაბიშვილის შეფასებით, უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებთან გასამკლავებლად ქვეყნის ინტერესების დასაცავად და საზოგადოების სიმშვიდისთვის მნიშვნელოვანია სახელმწიფომ გამოიყენოს ყველა მის ხელთ არსებული ბერკეტი. Strasburgის სასამართლომ საქართველოში გამოტანილი კიდევ ერთი განაჩენის სისწორე დაადასტურა. მამალაძე საქართველოს წინააღმდეგ მოსარჩელი სასარგებლოდ მხოლოდ ორი პროცედურული გადაცემა დაადასტურდა. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ თქვა, რომ მტკიცებულებები კანონიერად არის მოპოვებული. Ეს არ მხოლოდ დაცვის მხარისთვის, იმ ჯგუფებისთვისაც კრახია, რომლებიც თვეების განმავლობაში ირწმუნებოდნენ და ცდილობდნენ შეექმნათ აღქმა, რომ სამართლიანი სასამართლოს პრინციპი ირღვეოდა. Სპეკულაციის საგანი გახდა სტრასბურგის პასუხიც. მეგინ არსავიძე გიამბობთ. Ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგ მიმდინარე კამპანიას წერტილი დაესვა. ასე აფასებს გიორგი მამალაძის საქმეზე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას მოპასუხე ქართული მხარე. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო მიიჩნევს, რომ საქმეზე მტკიცებულებები კანონიერად არის მოპოვებული. ევრო სასამართლომ მორალური ზარალის ანაზღაურებასთან დაკავშირებული მოთხოვნაც არ დააკმაყოფილა. გამოქვეყნებული გადაწყვეტილებით კითხვის ნიშნის ქვეშ არ დამდგარა საქმეზე გამოტანილი განაჩენი. Strasburgის სასამართლოს ეს გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება ბოლო წლებში საქართველოში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილის და რადიკალური ოპოზიციის რიტორიკას. მესამე სექტორი ცდილობდა საზოგადოების დარწმუნებას, რომ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლოს უფლება ირღვევა. Ჩვენ არაერთი წელი გვესმოდა ზუსტად ამ საქმიდან გამომდინარე მიზან მიმართული ბინძური კამპანია საქართველოს მართლმსაჯულების წინააღმდეგ და ფაქტობრივად წერტილი დაუსვა ამ კამპანიას სასბურგის სასამართლომ, როდესაც არ დააკმაყოფილა მამალაძის მორალური ზიანის ანაზღაურების საკითხი და ასევე მტკიცებულებებისა და ბრალეულობის საკითხი არ დააყენა კითხვის ნიშნის ქვეშ. Ოპოზიცია და არასამთავრობოების ნაწილი აპელირებდნენ გიორგი მამალაძის ჯანმრთელობის მდგომარეობით და სასჯელის გადავადებასაც ითხოვდნენ. მსგავსი შინაარსის განცხადებები მედია საშუალებების არქივში მრავლად არის.
Samțuharo arom eurovnul ma sa samartloibma decanozi sakmeze miuk erzoeblobis de adamieni suplebebis standard eptan șesabamisobis est esti verceabaris. Sakmeze arsebiti de cadenț otim niște lobis pkonem tkisebule pe picanonis modhonobis de adamieni suplebata standard abis uhași dar robit can horcilda. Rațimtlienu bașiamo rebuli de nașaulis sagnis validurubasa de namdulobas echkoșaganeps. Targoulul ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით გარანტირებული სამართლიანი სასამართლოს უფლება. Იგი არის უდანაშაულო და თავიდანვე ბრალდება, რომელიც მის მიმართ იყო წარდგენილი, იყო ცრუ. Ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგ მიმართულ კამპანიაში აქტიურად იყო ჩართული ყოფილი სახალხო დამცველი უჩან ანუაშვილიც. Realurat aranaira damtkitsdeba im masalebis saputzvelze, romelits gamamtqunebel ganachenshi aris mimokhiluli is rom namdvilat khonda danashaus adgili. Es ganxadebebis sakartveloshi tslebis ganmavlobashi ketdeboda. Strasburgshi ki tkves shemdegi. Sasamartlo adgens rom adgili ar khonia konventsiis me6 mukhlis pirveli punktis dargvobas im kutkhit tu rogor ikna mopovebuli da gamoqenebuli mtkitsebuleba momchivanis tsinaagmdeg. Momchivanma shemosavlis dakargvistvis moitkhova 376.304 lari materialuri zarali sasanazghaureblad da 150.000 euro moraluri ziani sasanazghaureblad. Sasamartlo aradgens raime mizes shedegobriv kavshirs aghmochenil dargvobebsa da savaraudo materialur zarals shoris, amitom is uarqobs am მოთხოვნას. Amis მიუხედავად Gheorghi Mamaladzis წარმომადგენლები ცდილობენ საზოგადოება შეცდომაში კიდევ ერთხელ შეიყვანონ. Გამარჯვებას ზეიმობენ და აქცენტს გადაწყვეტილების იმ ნაწილზე აკეთებენ, რომელშიც დარღვევებზეა საუბარი. Ევროსასამართლომ დაადგინა, რომ სხდომების სრულად დახურვა არ იყო მკაცრად აუცილებელი. Strasburgis სასამართლომ უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევად მიიჩნია, როგორც დაცვის მხარის გაუთქმელობის ვალდებულების ფონზე ცალკეული საჯარო განცხადებების გაკეთება, ასევე საქმის მასალების ნაწილის საჯაროდ გამოქვეყნება. Am procedurul დარღვევებზე დაყრდნობით Gheorghi Mamaladzis ადვოკატმა საზოგადოებას გუშინ შემდეგი ინფორმაცია მიაწოდა. Ბევრი რომ არ გავაგრძელო საუკუნის პროცესი სიენედის საქმე სტრასბურგის სასამართლოში მოვიგე. Სასამართლომ რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა გადაწყვეტილება. Სამიდან ორი საკითხი დამეკმაყოფილა. Advocatis მიერ დასახელებული დაკმაყოფილებული საკითხები, რომ პროცედურული ხასიათისა და განაჩენზე გავლენას ვერ მოახდენდა, ამას იუსტიციის სამინისტროში ამბობენ. Ხსენებული დარღვევები არის პროცედურული ხასიათის და გავლენას არ ახდენს განაჩენის კანონიერებაზე, რაც კიდევ ერთხელ დადასტურდა თავად ევროპული სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით, რომლის მიხედვითაც სისხლის სამართლის საქმის წარმოება მთლიანობაში იყო სამართლიანი, მომჩივნის ჩხრეკა იყო კანონიერი და ციანიდის ჩადებას ადგილი არ ჰქონია. Strasburgis სასამართლოს გადაწყვეტილებაზე პოლიტიკური შეფასებების სხვადასხვა გვარია. Მართალ პარტიაში ამბობენ, რომ ევროსასამართლომ დეკანოს გიორგი მამალაძის საქმეზე კითხვის ნიშნები არ დატოვა. Საკითხები, რომლებიც Strasburgis სასამართლოსთვის კანონიერია, კითხვებს უჩენს ოპოზიციას. თან ისე, რომ საქმის დეტალებზე ინფორმაცია არ აქვთ. Strasburgმა თქვა, დარღვეული იყო უფლებები და დააკისრა საქართველოს სახელმწიფოს კომპენსაციების გადახდა. Imastan dakavshirebit rats am sakmeze khteboda me tvli ro aris ara jansaqi kha daqebuli ikidan ro mamladze jamtlobis gomareobit daqebuli imit ro me mashi ramdenadats maxsos datsves khonda kitkhvebi mtkitsabulebebis mopovebastan dakavshirebit nebismieri spekulatsia imastan mimartebashi rom titkos Strasburgis sasamartlom am sakmeshi tkva rom batoni mamladze იყო უდანაშაულო არის ტყუილი. Strasburgis სასამართლომ დაადგინა, რომ სამართლიანი სასამართლოს განხორციელების უფლება იყო უზრუნველყოფილი, მტკიცებულები სტანდარტი მიიჩნია სწორად და შესაბამისად პირის უდანაშაულობის საკითხი არც კი დაუსვამს პირიქით, პირის მსჯავრდების საკითხი სრულად შესაბამისობაში მიიჩნია კონვენციის მიდგომებთან. Gheorghi Mamaladze 2017 წლის თებერვალში დააკავეს, როდესაც ის გერმანიაში სამკურნალოდ მყოფი პატრიარქის მოსანახულებლად მიდიოდა. Დეკანოზი პირველი და მეორე ინსტანციის სასამართლომ დამნაშავედ ცნო პატრიარქის მდივან რეფერენტის შორენა თეთრუაშვილის განზრახ მკვლელობის მომზადების საქმეში და 9 წლით პატიმრობა შეუფარდა. უზენაესმა სასამართლომ კი საკასაციო საჩივლები დაუშვებლად ცნო. Განიმარტა, რომ არც ერთი არ აკმაყოფილებდა საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 303 მუხლით გათვალისწინებულ დასაშვებობის კრიტერიუმებს.
Radicaluri ჯგუფების მიერ განჯის საგანია სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება ნიკა გვარამიასთან დაკავშირებითაც. მსჯავრდებულის მომხრეები ირწმუნებიან, რომ ის უპრეცედენტო ბრალდებით მოხდა საპატიმროში. ქრონიკამ შესაბამისი ინფორმაციის მოძიების შედეგად გაარკვია, რომ რეალურად პენიტენციურ დაწესებულებაში ანალოგიური დანაშაულისათვის სასჯელს უკვე იხდის ხუთი პატიმარი. ყველა მათგანთან დაკავშირებით განაჩენის სამივე ინსტანციის სასამართლოში უკვე დადგა. Guaramia საქმის შესახებ კომენტარი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრმა დიმიტრი გურიტოშვილმა და დეპუტატებმა გააკეთეს. Ყველა მკეთილი უნდა ინებოს და პატივის წეს საქართველოს სახელით გამოტანილ გადაწყვეტილებას. Პატივი უნდა სცენ სასამართლოს ინსტიტუტს, თავი შეიკავონ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების შეფასებებისგან, ისეთი შეფასებებისგან, რომელიც პირდაპირ შეიძლება აღქმულ იქნეს, როგორც სასამართლო ხელისუფლების საქმიანობაში ჩარევა. Ეს დაადასტურა ერთხელ უკვე ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, რომ რუსთავი ორი საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობდა პირდაპირი ზეწოლა სასამართლოზე და მოსამართლეებზე. Ეს ყველაფერი იყო გამიზნული სასამართლოს რეპუტაციის შელახვისკენ. Ეგრეთ წოდებული რეზონანსული საქმეები, რომელიც პოლიტიკური დღის წესრიგის შემადგენელი ნაწილია, გარკვეული პოლიტიკური ძალებისთვის იქნება ეს თუ იგივე მას მედიის საშუალებებისთვის, რა თქმა უნდა ამგვარ ელფერს იძენს. Თუმცა ყველა შემთხვევაში ხაზს უსვამ, სასამართლოები, ვინც არ უნდა იყოს, რომელი ინსტანციის სასამართლოც არ უნდა იყოს, ეს იქნება პირველი ინსტანციის თუ სააპელაციო, განუხრელად მოქმედებს საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, კანონის წორი განმარტების შედეგად და ყველა საქმეზე სამართალწარმოებას ახორციელებს სამართლიანობის პრინციპის დაცვით. Ნაციონალურ მოძრაობას უერთგულესი წევრები ცდობენ. ნონა მამულაშვილი, მიხეილ სააკაშვილის უახლოესი გარემოცვიდან წავიდა და თქვა, რომ პარტიაში გაჯანსაღების რესურს ვეღარ ხედავს. Დარჩენილები კი პრობლემას ვერ ხედავენ. Ირწმუნებიან, რომ რაც ხდება, ეს არა დაშლა და რღვევა, არამედ დინამიკური პროცესია. Არა ამ ტემპით მთავარ ოპოზიციურ პარტიად თვითგამოცხადებულმა გუნდმა ამ სახითაც კი შესაძლოა არჩევნებამდე ვეღარ მიაღწიოს. გიორგი აბაზელზე კი ამბობთ. Vin იქნება შემდეგი. Ეს ახლა მთავარი კითხვა ნაციონალურ მოძრაობაში მას შემდეგ, რაც პარტიის რიგებს მისი წევრები ერთმანეთის მიყოლებით დავებენ. Თუმცა დაშლის პირას რომ არიან, ტრადიციულად არ აღიარებენ და პარტიიდან ამჯერად მამულაშვილის წასვლას საჯაროდ დანაკლის არ უწოდებენ. ყოველ შემთხვევაში პარტიის ახალი წესი ანი წითლიძემ თქვა, რომელიც პროცესს უბრალოდ დინამიკურს უწოდებს. Ახალი წევრების მისაღებად კარი ღია აქვს, ნონა მამულაშვილს კი მისი შეფასებით პოლიტიკური გამოცდილება დააკლდა. Იმდენჯერ წასულან და მოსულან, რომ საბოლოოდ ვეღარ დაგვითვლია, რამდენი წავიდა და რამდენი მოვიდა. Ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. Გონია, რომ ნონას დააკლდა გამოცდილება მათ შორის პოლიტიკაში ყოფნის და მათ შორის პარტიაში ყოფნის, იმიტომ რომ ეს სიძნელეებთან არის დაკავშირებული. მამულაშვილის გადაწყვეტილებას არ აკრიტიკებს, თუმცა პაადა მანჯგალაძე, რომლის ლიდერის პარლამენტის დატოვებით იმუქრება, მაინც ფიქრობს, რომ პოლიტიკური აქტივობისთვის ყველაზე კარგი ადგილი პარლამენტის ტრიბუნაა და არა ქუჩა. ყველა ადამიანის გადაწყვეტილება ჩვენ პატივს. Magram arsebobs kide ragats faktorebi, men goni romelis unda gaithvalisinos kholme adamianova rosa gadatsotelebas igos. Amaze uketesi legitimuri organo chven ara gvaqs da kuchis protestit kveqnis martva jer ar datsqebo. Ertit naklebi opozitsionari parlamentshi kartuli otsnobistvis raime mnishnelovan sar zarmoadgens. Natsionaluri mozdraobis dashlis protsesi ar okvert, radgan mati tkmit partia ara sakutari amurchevlobis interesit aramet gautvleli da mokhalakhaebistvis miugebeli dghis tsesregit mokmedebs. Martol partiashi dartsmnebuli arian, rom momoval saparlamento archinebze natsionalur mozdraobas dghes arseb mdgomareobis shenarchvinebats ki gauchirdeba. Natsionalur mozdraobashi imdenats sigmiseuli aris es problemebi, rom fakti aris, rom misi dashla aris gardauvali. Და ჩვენ პრაქტიკულად ამის მოსწრენი ვართ ყოველდღიურად და ეს პროცესი შეუცვლელი ხასიათის არის და ცხადი არის, რომ ნაციონალური მოძრაობა ისეთი სახით, როგორც დღეს არის, თუნდაც 2024 წლის არჩევნებისთვის საერთოდ ვერ მიატოვებს. დაიღალნენ, არ ვიცი რითი დაიღალნენ, კითხეთ და გადაწყვიტეს, რომ აღარ სურთ იმ ხალხის ინტერესები, ვინც მათ ხმა მისცა, რომ წარმოადგინონ. ეს მეტყველებს ბევრ ამაზე, ხო? ეს მეტყველებს იმაზეც, რატომ აქვთ ესეთი რეიტინგები. ჯიგნიტო გარეთ ეს პარტია განაგზობს დაშლის პროცესს, ეს არის შეუქცევადი და ფიქრობ, ეს არის დამსახურებულიც, ვინაიდან მთელი ამ წლების მანძილზე ნაციონალური მოძრაობა ცდილობდა, რომ საზოგადოებაში და ქვეყანაში დაენერგა ზიზღი, სიბინძურე, ურთიერთდაპირისპირება. მათ ვერ შეძლეს რაიმე ხედვის შეთავაზება, თუნდაც ეკონომიკურ მიმართულებაზე, თუნდაც ჯანდაცვის, თუნდაც სოციალურ ან ნებისმიერ სხვა მიმართულებაზე საზოგადოებისათვის, იმისათვის, რომ ამომრჩეველი მათ მიმხრობოდა.
Nuna Mamulashvilma parlamentisa da natsionaluri mozdraobis datobobis shesakheb kushin ganatskhada. Misit kmit partia didi khania daitsala politikisgan da sistemuri problemobis siakhlis da gajensaghebis shesazleobas arizleba. Tavat ki parlaments tavi impakti daamakhsvara, rodesats gasul tsels shinagan sakmeta ministris gamusvlisas protestis nishnet magidaziavida. Mamulashvilam de Saakashvilis partiidan tsavidne Nika Obolatse, randomime municipalitetis Sakrebulos tsevrobi, mat shoris Khelochauris Sakrebulos tsaromadgeneli Malkhas Tavdgridze, romelmats qopili tanagundelebis shantashsa da zetolashi daadanashavla. Gasul tvashi soret Tavdgridzem daanonsa, rom partiis datovebas sxvebits apirebdnen. Sujetis autoria pirdapir etershi Georgi, opozitsiur plankze, Vashadze misevs sada, rom gaertianebis idea gaaktivurobia, tuntsa rogorc vitsit, natsionalobs ambitsiebi akats meti aqt. Hatia imis miuhadavad rom naționalul mozdraobashi aris krizisi, radgan partias ertmanetis miqvalobit tavoben tsevrobi, iseni tavs isev miichveben qvelaze mskhvil opozitsiur partiat da ariziarben Georgi Vashadzes ideas gaertianden 2024-ის არჩევნებისთვის, radgan rogorc tavad miichneben es mat ar sჭirdebat. Am politikurma zalebma ertobas miagzies mashin, rodesats evropuli rekomendatsiebis shesrulebis protses gaemijnen. Naționalul mozdraobashi miichneben rom patra partiebs mati sakhelis gamoqeneba sჭirdebat, rata elektoratis ndoba moipavon metits. Ani tsitlizem tkva rom am partiis tsevrobma tavis droze gadakvetes Italia Hazebi Jere Timitom Rom, Sodosco Periochit Avidan, National Rimozrobidan, Shemdek, Miatemozovis Parliament, Shevidan, Tumsab, Italy's Amritorica, Sarizia, Ben Opposite, Dan Archenat, Shimagal, Pata, Manjala, Zemarishtarum, Amok Chevison Tubas, the electorate is Rauden, Basgan, Sazrosa Party, Saheli Aramit, Concretulip, Irom Nebbi. Shesakrepta Gadan, Slobit, Harit Sloba Jami, Asetia, Cartulus Nebisheva Sebo, Opposite, Shimdinare Process, Septandak, Shevit, Matit Kmit, Arak, Tushnal, West Party, Beirta Diknebian, Tutsal Salke, Matak, Erti Ritorica, Afghanistanian, National. Naționalul მოძრაობიდან გამოსულები, რაც შეეხება რატომ არ აქვთ მათ ერთობა. Ისინი მოქმედებენ საზოგადოებისთვის მიუღებელი დღის წესრიგით, ასეთია ოცნების პასუხი. Naționalul მოძრაობა და ქართული ოცნება არიან ის, ვისაც ყავს ყველაზე მეტი შედარებით ამორჩეველი ახლა, ხო? ამიტომაც არ ვიცი მე ზოგადად რა არის ამ პატარა პარტიების მთავარი მიზანი. ჩება შტაბიშტილება რომ მათ ეშინიათ 5%-იანი ბარიერის რეალურად და ამაზე ფიქრობენ. ეხლა არ არის პარტიების electoratze tu amorchevelze nadirobis dro rogur tsarmoudgenia romelime lider romelime partis rom amorchevelit skuaria da sadats ginda ase gadeni da shemodeni ese ar xteba opozitsiis tsarmoudgenali gas ertedi da ambos rom gaertianeba nishnavs rom chven dakvarkavt electorats razel laparakobt khalkho shesakrepta gadanatslebit vashadze ratsa rom da etsados upro zlierit upro magari natsionaluri mozdraobis tsarmoudgenili igos Și să crepta gadanatsvelit, jami ar sheitsleba, es khalkhi maits natsional mozdraobis tsiaqidan modis, natsional mozdraobashi formalad arian tu ar arian, igive ideologias da igive fasadobs atareben, igive aravit arib ma da kavshiri ara aqt khalkhtan, es mati pozitsiebia rom chatekhilia khidi am politikur jgupsa da sazogadobas shoris, da es metqeles imaze rom mat arts lideri qavt, da ekhla midis brzola ფულის შოვისთვის, რომ ვინ უფრო მეტ ფულს იშოვის კონკრეტული მათი ოლიგარქისგან და ეს მოცემულობას ვერ შეცვლის. ისინი ცდილობენ და ეძებენ გზებს, რომ რაიმენაირად ისე მოხდეს საქართველოს პარლამენტში, მაგრამ ამისი რესურსი არც ერთად და არც ალცალკე არ გააჩნია. შესაბამისად, ზუსტად ეს არის ასევე ფასი იმ ანტისახელმწიფოებრივი და უსამშობლო მიდგომების, რასაც ეს ადამიანები აკეთებდნენ მთელი ამ ხნის მანძილზე. მათი გაერთიანება ბევრი პოლიტიკური ძალისთვის, ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკური ძალისთვის შეიძლება ნიშნავდეს საფრთხეს, ეგზისტენციალურ საფრთხეს, იმიტომ რომ ის რეალურად შეიძლება მათ სახე დაკარგონ და აბსოლუტურად ნეგატიურად განაწყონ ამომრჩეველი საკუთარი თავის მიმართ ასეთმა ოპოზიციონერებმა, ვინც გაუერთიანდება ამ ხალხს და მეორეს მხრივ ბუნებრივია მესმის იმ ხალხისაც ოპოზიციაში, ვინც ცდილობენ რომ საკუთარი რეპუტაციის არ ქონა, რეიტინგის არ ქონა, ამ შემთხვევაში ეს დეფიციტი შეავსონ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ხმებზე ნადირობის გზით. Opozițiul partiei stăvăbenți europeni naționaluri mozdraobi de nați zavidenți arumangelabi, manam deci Teona Akubardia zavida strategia aghmașinăbri de nam ponze sami opozițiuri țala șetaknarum gaertiane bunicului noriata să odzda odhisa arceunevi stuistumța e sertoba țină stăru cu iaris ganțirului. Matloba Gheorghe Abazățes. Ombudsmenobis candidatebtan gasaubreba dasrulda. Iago Khuchias originaluri tsardgena Nazi Janezashvilis protesti da moulodnelat moxsneli candidatura Gheorghi Tsobekhia maratons tavad gamoetisha. Janezashvilma parlamentshi misula arisulva, rogor tsardga kolegebis tsinashe girtcheli tavad nakhavt, manamde ki ketqvit rom tsin partiuli gadatsqvetilebebi da politikuli shetankhmeba Tamasha Arkadzis siuzheti. Kven vin brzandebit tu ra brzandebit?
cartulis logicuri de sida gamam din arăt în brzante. Ombudsmenul bis candidat ma colaze mogle kitwaze pasuhi cartuli gramatici sapudulabit sada, tumca iurisprudenții sapudulabși, colaze criticuli gasa obrobizdros, mis favorit kitwaze pasuhi, e cutunis tuara adamians, sakutaris heuli. Am avut amul plebis realizabil, s-a spus, 600 de globaze minte, dacă s-a spus, am de nataris, uzurul în copil este un scofanaș. S-a numit un azar, s-a cardava, brune, tragat toa s-a zresit. Menac, levat în gerar, trend și guizlia, icta brune, s-a dat trenii adghilia, unde s-a pe curto toa s-a zresit. Tulituara, cu ecnis mesaj prezident, Mihail Sakașuls, Polit Patimrat, asevet tulituara, Nica Guara, Mihail Polit Patimrat. Caustuara, cu ecnis oligarchi. Mi-am cu ecnis și vțhorobdi. Mihail Saakashvili-s martvelobis dros. Da me maqs shinagani rtsmena, ro Mihail Saakashvili-s ak chadenili sisqlis samartlis danashauli. Miukhedovat imsa ro chadenili ak, me mjera ro Mihail Saakashvili tsikheshi ar ikneboda. Mas ro 2013 tsels politikuri sakmeoba sheetsqita da dakvshvidobeboda. Akhidan gamomdinare mgonia politpatimari. Rat shekheba oligarks, me zogadat es termini ar momtsons. Me arts mespis misi shinarsi sakartveloshi. Mas შეიძლება რუსეთში რაღაც კონკრეტული შინაარსი კონდეს და ქონოდა ისტორიულად. Ასევე უკრაინაში შეიძლება კონდეს რაღაც თავისი კონტექსტი. მაგრამ საქართველოსში ჩემი აზრით მას არანაირი კონტექსტი არ გააჩნია. Საკანონმდებლო ორგანოში დღეს დეპუტატებთან გასაუბრება არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დასახელებულ კანდიდატს და ოპოზიციური სპექტრის ნაწილის რჩეულსაც უნდა ქონოდა. თუმცა ნაზი ჯანზაშვილმა პარლამენტში მისვლის ნაცვლად ბრიფინგი გამართა და თქვა რომ კანდიდატურას არ ხსნის, თუმცა კითხვებზე პასუხისგაცემას არ აპირებს. Საუბრების პროცესმა მიარ დამიტოვა შტაბეჭდილება, რომ ისინი რეალურად ისახავენ მიზნად, რომ შეარჩიონ ასეთი კანდიდატი, რომელიც იქნება საზოგადოებისთვის მისაღები, რომელიც იქნება დამოუკიდებელი, პრინციპული, კვალიფიციური. ყველამ კარგად დაინახა, რომ მას არ აქვს დღეიდან არანაირი მორალური უფლება იმასთან დაკავშირებით, რომ მან ვინმე შეაფასოს მით უმეტეს კონდეს პრეტენზია იმასა, რომ მართსაჯულებაზე და სასამართლოზე თითქოს და რაიმე მონიტორინგი განახორციელოს. გასაუბრებაში მონაწილეობა მიიღო, თუმცა კანდიდატურა ამის შემდეგ მოხსნა გიორგი ცობეხიამ. თუმცა მანამდე მას პასუხების გაცემა არა მხოლოდ თავის კომპეტენციაზე მოუხდა, არამედ ქართული ოცნების დეპუტატებმა ჰკითხეს, ფიქრობს თუ არა, რომ ახლა ის არალეგიტიმურ პარლამენტში იმყოფება. Თქვენ რატო თვლიდით, რომ პარლამენტი არ არის ლეგიტიმური იყო? Იმიტომ რომ თქვენ თვლიდით, რომ გაყავდა არჩევნები. დიახ. Და იმით, რომ ოპოზიცია შემოვიდა პარლამენტში, ეს სიყალბე შეიცვალა პოზიტიური ნიშნით? Უბრალოდ იურიდიულად დე ფაქტო აღიარებული იქნა და დე იურე შემდგომ უკვე, როდესაც პარლამენტის მუშაობაში ჩაერთო ოპოზიცია, ის შედეგები, რაც გაყალბებული არჩევნების შედეგად მივიღოთ, არც კონსტიტუცია, არც არჩევნო კანონმდებლობა, არც რეგლამენტი, დედამიწაზე არც ერთი კანონი არის. Სახალხო დამცველობის კანდიდატების გამოკითხვა დასრულებულია. Ახლა უკვე პარტიების ჯერია მათი რჩეულები დაასახელონ. Ომბუდსმენის ასარჩევად საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატების 90 ხმაა საჭირო, რაც ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას ერთ კანდიდატზე შეთანხმება დასჭირდებათ. Სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად თამაზ ბესტაევი დაინიშნა პრემიერ-მინისტრი დღეს მას პირადად შეხვდა და ახალ პოზიციაზე დანიშნა მიულოცა. ბესტაევმა დიმიტრი სანაკოევის შეცვალა, რომელმაც თანამდებობა ცოტა ხნის წინ დატოვა. ბესტაევი ბოლო 15 წლის განმავლობაში ადმინისტრაციის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის სამსახურს ხელმძღვანელობდა. Მინდა მადლობა გადაუხატო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, ბატონ პრემიერს დოვისთვის. Ivelișii, am etat să pasu sigurul tânăr de obaze. E ce tuși didi pativia da, am doba să am avut slibrat gama martleb. Tobliuat, astrulep, tim funcție, se las dacă is revoli guac, se las taurul bismierari, se las dacă is revoli. Საქართველოს საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქმიანობაზე ისაუბრეს პრემიერ-მინისტრმა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა. შეხვედრაზე მზადყოფნა გამოითქვა ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების გასაგრძელებლად. ხაზი გაესვა საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტენდენციებს.
აღნიშნა, რომ მიმდინარე წლის 9 თვეში ქვეყნის ეკონომიკურ მზრდამ 10.2% შეადგინა. ასევე ითქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ინფლაცია ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გლობალურ გამოწვევად რჩება, საქართველოში ინფლაციის კლების დინამიკა შეინიშნება. Samive ქვეყანას, საქართველოს, უკრაინასა და მოლდოვას, რომლებიც ევროკავშირისაკენ ისწრაფვიან მხარდაჭერას ჭირდებათ. Samive სახელმწიფო ამას იმსახურებს, ასეთია საერთაშორისო ორგანიზაცია IRI-ის ხელმძღვანელი Stepan Nixis გზავნილი. Რა გავლენას ახდენს უკრაინაში მიმდინარე ომი რეგიონზე და როგორ აფასებს კვლევითი ორგანიზაციის ხელმძღვანელი საქართველოს ნაბიჯებს ევროპულ ოჯახში? დასაბრუნებლად რუსა შელიაგვეტყვის. Პირველ რიგში აღნიშნავ, რომ საერთაშორისო ორგანიზაცია IRI-ის ხელმძღვანელი Stepan Nixis კარგად იცნობს საქართველოს პოლიტიკურ დისკუსიებსა თუ პროცესებს და ასევე კარგად იცნობს საქართველოს საერთაშორისო პოზიციებსა და მისწრაფებებს. Როგორც იცით, საერთაშორისო ორგანიზაცია IRI წლებია იკვლევს საქართველოში პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ განწყობებს. ბუნებრივია, ჩვენი ინტერვიუ დავიწყეთ უკრაინაში მიმდინარე რუსული სამხედრო აგრესიით თუ რა გავლენას ახდენს ეს ომი ჩვენს რეგიონზე და მათ შორის საქართველოზე. Როგორც IRI-ის ხელმძღვანელი Stepan Nixis აღნიშნავს, მნიშვნელოვანია, რომ ასეთ მძიმე პერიოდში დასავლეთმა განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინოს მათ შორის პარტნიორი სახელმწიფოების მიმართ. რა თქმა უნდა, უკრაინაში მიმდინარე ომმა ყველა რეგიონზე მოახდინა გავლენა. ცხადია, რომ ეს ომი სხვადასხვა მიზეზის გამო გავლენას ახდენს საქართველოზე, მოლდოვასა და ბელარუსზე. ჩვენ ვგრძნობთ, რომ კრემლი დასუსტებულია ბრძოლის ველზე, დასუსტებული კრემლი კი სამხედრო თვალსაზრისით ასევე პოტენციური საფრთხეა რეგიონის სხვა ქვეყნებისთვის. თუ რუსეთის ჯარი უკრაინაში არ დამარცხდება, ის არ გაჩერდება უკრაინაში. ასე რომ, როდესაც ვსაუბრობთ ომის შედეგებზე რეგიონში, ის გავლენას ახდენს რუსეთის მეზობელ ქვეყნებზე, საქართველოზე, ბალტიისპირეთის ქვეყნებსა და პოლონეთზე, ისევე როგორც, რა თქმა უნდა, უკრაინასა და ბელარუსზე. თუ ის გაიმარჯვებს უკრაინაში, შემდგომი ესკალაციისთვის მომზადება საქართველოს მსგავს ქვეყნებში. საქართველოს უახლოესი ისტორია კი ყველამ კარგად ვიცით. ასე რომ, ხიზლად უნდა ვიყოთ, თუ რუსი სამხედრო ები არ დამარცხდებიან, ეს ძალადობა და სამხედრო ქმედებები მთელ რეგიონში გავრცელდება. საერთოდ დღეს ყველა სახელმწიფოს მეტის გაკეთება შეუძლია, რადგან დღეს უკრაინა იცავს რეგიონს. უკრაინას მეტი დახმარება სჭირდება, როგორც ეკონომიკური, ისე სამხედრო კუთხით, ასევე ლტოლვილების მხარდასაჭერად და განადგურებული ქალაქების აღსადგენად. მნიშვნელოვანი ასპექტია დიპლომატია. რა თქმა უნდა, ყველა სახელმწიფოს აქვს სუვერენული უფლება საკუთარი გადაწყვეტილებები თავად განსაზღვროს. ვიცი, რომ გარკვეული საკითხები ქართულ შიდა პოლიტიკაში სადავო გახდა. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მეტის გაკეთება შეგვიძლია რუსეთის დიპლომატიური თუ ეკონომიკური იზოლაციისთვის. Organizația IRI-ის ხელმძღვანელთან, რა თქმა უნდა, ასევე ვისაუბრეთ სამი ქვეყნის, საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას, ევროპულ მომავალსა და მისწრაფებებზე, რამდენად მზად არის დღეს დასავლეთი კიდევ უფრო მკაფიოდ დაუჭიროს სამივე ქვეყანას მხარი ევროპული ინტეგრაციის გზაზე. Stepan Nixis ჩვენთან ინტერვიუს დროს აღნიშნავს, რომ საქართველოს და საქართველოს მოსახლეობის არჩევანი სრულიად ნათელი და მკაფიოა, რადგან ბოლო წლების განმავლობაში უცვლელად საქართველოს მოსახლეობის 80%-ზე მეტი მხარს უჭერს ქვეყნის დასავლურ მომავალსა და პერსპექტივას. მისი განცხადებით, სწორედ ამ ნებლების გამო ყველა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა გადადოს პირადი განსხვავებები თუ ინტერესები და იმუშაოს საქართველოს მოსახლეობის ნების აღსრულებაზე. რა თქმა უნდა, სამივე ქვეყანას, რომლებიც ისწრაფვიან ევროკავშირის ნაწილი გახდნენ, მხარდაჭერა სჭირდება. სამივე სახელმწიფო ამას იმსახურებს. მოლდოვა ინტენსიურად მუშაობს იმ ამოცანების შესასრულებლად, რაც ევროკავშირში ინტეგრაციისთვის აუცილებელი. ნორმალურ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრი სახელმწიფო სტატუსის მიღება რთული პროცესია, მაგრამ ახლა სწორედ არაორდინალურ ვითარებაში ვართ და ეს უნდა გავითვალისწინოთ. ვიცი, რომ უკრაინაც მუშაობს ამ გზაზე. საქართველოს აქვს 12 ნაბიჯი, რომლებიც ევროკავშირმა მკაფიოდ ჩამოაყალიბა. ვერ ვაფასებ, იყო თუ არა სამართლიანი ევროკავშირის გადაწყვეტილება, თუმცა მკაფიოდ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ IRI წლების განმავლობაში მუშაობთ საქართველოს დემოკრატიული წინსვლისთვის. ეხმარებით ინსტიტუტებს დასალური მისწრაფებების განხორციელებაში. აშკარაა, რომ ქართველ ხალხს სურს დაინახოს საქართველო, როგორც ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. არაერთი გამოკითხვა ჩავატარეთ ამ მხრივ და საქართველოს მოსახლეობის არჩევანი იყო ყველაზე თანმიმდევრული. კითხვას ვსვამდით ყოველთვის უცვლელად, ხარს უჭერთ თუ არა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. პასუხი კი ყოველთვის 80-დან 85%-მდე მერყეობდა. ქართველ ხალხს სურს მათი არჩეული წარმომადგენლისგან თუ ხელისუფლებისგან ამ საკითხზე ერთობლივი მუშაობა დაინახონ. მე პარლამენტის არერთ წევრს ვესაუბრე, როგორც ხელისუფლებაში მყოფ ადამიანებს, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს. საქართველოს ევროპულ მომავალზე ყველამ ერთად უნდა იმუშაოს. ხელისუფლება იქნება თუ ოპოზიცია, რათა ამათ მიაღწიონ იმას, რაც ქართველ ხალხს სურს. როდესაც თვალს ვადევნებთ ზოგიერთ დისკუსიას, რომელიც თბილისში მიმდინარეობს, ეს გვაფიქრებინებს, რომ ზოგჯერ ავიწყდებათ რისკენ მიისწრაფვის საზოგადოება. ჩვენ მალე დავასრულებთ ახალ გამოკითხვას და ძალიან მალე გამოვაქვეყნებთ. შემიძლია ვივარაუდო, რომ ეს შედეგებიც თანმიმდევრული იქნება. დიახ, ჩვენ გვინდა საქართველო მიიღოს საკუთარი ადგილი ევროპაში, რაშიც დავეხმარებით და ვცდილობთ გავაკეთოთ ყველა რაც ჩვენს შესაძლებლობებშია. ყველა პოლიტიკურმა ელემენტმა უნდა გადადოს განსხვავებები. იდეოლოგიური შეუთანხმებლობა და იმუშაოს ხალხის მთავარ მოთხოვნასა და მის მომავალზე. საქართველოს აქვს ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა. საქართველოს აქვს ევროპის მხარდაჭერა. ქართველ ხალხს სურს მთავარ პარტნიორად დასავლეთი, ასე რომ აქ ყველაფერი ნათელია.
very clear. Როგორც მოისმინეთ, სულ მალე გახდება ცნობილი ორგანიზაცია AIRA-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები. ჩვენ ორგანიზაციის ხელმძღვანელს ვკითხეთ, დაისვა თუ არა წელს ისეთი შეკითხვა, რაც არ დასმულა წინა წლებში, როგორც სტეფან იქსმა ჩვენთან ინტერვიუს დროს აღნიშნა, წელს უცვლელად დარჩა შეკითხვა საქართველოს ევროპულ პოზიციებთან დაკავშირებით. Parlamentul este în dobiș grupis cevrebi, eronul eu saptuhoibis sapčos sastalul centris sakmeanu baskaecne, șehodraze ganihiles centris structura da amuțanebi, specialuri mumzadebis programi specifica, asebe instituțiuri șesazleblobebi, majoris adamienuri resursebi, materialuri tehnicuri baza, uclabata șorisi de sarta șorisi tanam șomlobis mimartulebebi. Prioritetebis ade samamalu gegmebis șesahebas imșeles, am șehodras estrebudne rogorskit harit parlamentis dobiș grupis cevrebi. Evrebi juridiului comitetului თავმჯდომარე Andrei Ohanasuli და თავდაცვისა და უშიშრობის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე Alexandre Tabatadze. Ვისაუბრეთ და ყურადღება გავამახვილეთ ისეთ მიმართულებებზე, როგორც არის ცენტრის ამოცანები, სტრუქტურა, მისი ადამიანური რესურსები, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, უცხებაჩორისი და საერთაშორისო თანამშრომლობა. ცენტრის საქმიანობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების სისტემის ეფექტიანობისთვის და მისი ქმედუნარიანობისთვის. Am მიზნით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის უსაფრთხოების სისტემის ეფექტიანი ფუნქციონირებისთვის შესაბამისი განათლების და უნარების მქონე ადამიანების მოზიდვა, მათი გადამზადება. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სასწავლო ცენტრის დაარსებიდან უკვე 2 წელი გავიდა. Დღეს ნდობის ჯგუფს სწორედ ამ 2-წლიანი საქმიანობის შესახებ წარუდგინეთ ანგარიში. Ვისაუბრეთ ცენტრის საქმიანობის შესახებ ზოგადად, ასევე მასში მიმდინარე სასწავლო პროცესის შესახებ. Განვიხილეთ ის ადგილობრივი და საერთაშორისო პროექტები, რომლებიც ცენტრში ხორციელდება, ასევე ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე. Ეს სხვა თემებით რეკლამის შემდეგ შევხვდებით. Cronica cu la pirdapire terșie Ucrainii sunt alte teorii, ze cu la usaha aeroganga și schma ismistit, miser tituia rusăti Ucrainii energeticul infrastructura sa nadgureb srasac Volodymyr Zelenski energoterorism suțodeps. Milionubit ucraineli electroenergii zgarșia dar cenili rusăbi Bahmutsa da avdeu ca sută even Ucrainii sa armia că Kherson izgata ui suplebis miznit contrșete webs canapsops. Შავი ზღვის სანაპიროზე მდებარე ქალაქ ხერსონის დაპყრობა რუსეთისთვის უკრაინაში შეჭრის პირველ თვეს ყველაზე დიდი მონაპოვარი იყო, თუმცა ვლადიმერ პუტინს შესაძლოა ანექსირებული ხერსონის ნაწილის დათმობა და უკან დახევა მოუწიოს, რადგან უკრაინული არმია ხერსონის გათავისუფლებისთვის იბრძვის. Ახლა საჭიროა, ვინც ხერსონში ცხოვრობს, საშიში საბრძოლო მოქმედებების ზონიდან გავიყვანოთ. Მშვიდობიან მოქალაქეებს არ უნდა შეეხოთ შეტევითი, კონტრშეტევითი თუ სხვა სახის სამხედრო ღონისძიებები. Მართალია, პუტინმა ხერსონიდან მოსახლეობის ევაკუაცია დაიწყო, თუმცა თავად კვლავ განაგრძობს მშვიდობიანი მოქალაქეების დაბომბვას. Უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით, ბოლო 24 საათში რუსეთმა უკრაინაზე 4 სარაკეტო და 28 ავიადარტყმა განახორციელა. 45-ჯერ გაისროლა ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემიდან. Სამიზნე ზაპოროჟიეს, დნეპროპეტროვსკის, დონეცკის, ხერსონის 30-მდე დასახლებული პუნქტი იყო. ვლადიმერ პუტინი ასევე განაგრძობს უკრაინის ენერგოინფრასტრუქტურის განადგურებას. Ვოლოდიმირ Zelenski რუსეთს ენერგოტერორიზმში ადანაშაულებს. Ჩვენს ენერგეტიკულ ობიექტებზე რუსეთის თავდასხმები არ წყდება. Მხოლოდ დღევანდელი მდგომარეობით გრაფიკით თუ ავარიულად დროებით გამორთულია 4.500.000 მომხმარებელი. Ის ფაქტი, რომ რუსეთმა ტერორი ენერგეტიკული სფეროს წინააღმდეგ მიმართა, მის სისუსტეზე მიუთითებს. Მათ არ შეუძლიათ ბრძოლის ველზე უკრაინის დამარცხება. Ამიტომ ხალხის გატეხას ცდილობენ. Გაუძლოთ რუსულ ენერგეტიკულ ტერორს და გადავლახოთ ეს განსაცდელი ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ეროვნული ამოცანაა. Rusuli agresiei შედეგად უკრაინის energoinfrastructurii დიდი ნაწილი განადგურებულია და მოსახლეობა ყინვიან ზამთარს გათბობის გარეშე ხვდება. Დიდი შვიდეულის საგარეო საქმეთა მინისტრები გერმანიაში გამართულ შეხვედრაზე შეთანხმდნენ, რომ კიევს ზამთრის გადალახვაში დაეხმარებიან. Სამიტზე გადაწყდა, რომ უკრაინას გამათბობელი ტექნიკითა და გენერატორებით მოამარაგებენ, ასევე რუსების მიერ განადგურებული ენერგოობიექტების აღდგენაში დაეხმარებიან. Ფაქტურაზე მიზან მიმართული თავდასხმით პუტინმა ომის წარმართვის ახალი მეთოდი აირჩია. Სტილობს ადამიანების შიმშილით, სიცივითა და წყურვილით გატანჯოს. Დიდი შვიდეულის ქვეყნები ახლა ერთად დაეხმარებიან უკრაინას ზამთრის გადალახვაში. Რუსეთის პრეზიდენტის ხისტი ტაქტიკის გამო ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ ზამთრის თვეებში მოხუცები, ბავშვები, მოზარდები, ოჯახები სიცივისა და შიმშილისგან დაიღუპონ.
Ucrainis sasicot khomnishnobis infrastrukturis sheketebis agdgenisa da datsvis mizdit 7 sakhmtsipos sakoordinatsio mekanizms amokmedebs. Didi 7-eulis ertobliv gantsxadebashi natkvamia rom ruseti mshvidobiani mokhalakebis daterorebas tsdilobs da rom dasakhlebul punktebze mitanili ierishebi omis danashaulia. Xmaure Tbilisi Sagrebuloshi martveli gundis da opozitsiis deputatebi ertmanets ramdenjerme da opirispirdnen sitqieri shelaparageba Vagis parkshi momtar tragediaze datsqebul kamats mokhva. Opozitsia Kakha Kalazis politikul pasukhis mgeblobaze saubrobda martveli gundis tsarmomadgenlebma ki oponentebs kidev ertkhel sheakhsenes rom tragediebis politikuri miznit gamoqeneba daushvebelia. Tsutieri Dumili gardatsvreli Marita Mepharishvilis khsonis pativsatsemat. Ase daiqo dedakhalakis Sagrebulos Riggare shesxdoma. 13 oktobers datrialebuli tragediis shemdeg pirveli sxdoma chatarda da rogorts mosalodneli iqo opozitsioneri deputatebis titkmis absoluturma umravlesobam politikuri ganxadebebistvis gankutneli dro Vakis parkshi momkhtarze saubars dautmo. Khelitsvlobis oponentebma Kakhakaladzis politikur pasukhis mgeblobaze isaubres da dedakhalakis meri Sagrebuloshi dabarebis sakitkhi daaqenes. Თანამდებობის პირების პასუხისგებლობა არის განსაკუთრებით დიდი. Საკითხის პოლიტიზება არის აუცილებელი, იმიტომ რომ საკითხის პოლიტიზება არის გარანტი იმის, რომ ეს იყოს ბოლო ტრაგედია. Მე არ მჯერა, რომ კახიკალაძე აქ იმიტომ არ მოდის, რომ ჯერ გამოძება მიმდინარეობს. მთელი წლის განმავლობაში უამრავჯერ იქნა დაბარებული და არ მოსულა. Მაშინ ეს არგუმენტი არ ქონდა და უბრალოდ ამბობდით, რომ არ უნდა თქვენთან მოსვლა და მაგით არ მოდის. მას ავიწყდება, რომ ის არის ქალაქის მერი და ამ ტრაგედიის უკან დგას პასუხისგებლობები, როგორც სამართლებრივი, ასევე პოლიტიკური. თავის დროზე რომ გასწავლებული აზრი მოესმინა, რაღაცაზე დაფიქრებულიყო, იქნება ბევრ ამის ტრაგედია სამ ქალაქში და ამ ქვეყანაში ავრიდებოდით. Opoziționeri deputatebis mțoave განცხადებების ფონზე მართველ გუნდს პოლიტიკური ოპონენტებისთვის კიდევ ერთხელ მოუხდა იმის შეხსენება, რომ პირადიან პოლიტიკური მიზნებისთვის ტრაგედიის გამოყენება დაუშვებელია, რაც მწვავე სიტყვიერ დაპირისპირებაში რამდენჯერმე გადაიზარდა. გამოძიებაც კი არ იყო დაწყებული, ისე აკეთებდა ზოგი პოლიტიკოსი განცხადებას წინსწრებით, რომ ჩემთვის იყო სრული შოკი. რომელი კითხვა დაისვა, რომლისგან პასუხი არ მოგისმენიათ მერისგან, ვიცემერისგან, საკრებულოს თავმჯდომარისგან, ჩემგან. ახლაც რამდენი წუთი ლაპარაკე და ერთი კითხვა არ დაგისმია. 13 წლის მოზარდის გარდაცვალება ოპოზიციურ პარტიებს რო ფრთებს ასხამს. აი ამით ხდება პოლიტიზება, პოლიტიზების დემონიზება და რო გაცოცხლებთ, რო გაცოცხლებთ, აი ამით ხდება პოლიტიზების დემონიზება. სიმართლე. მე გითხარი სიმართლე. დაწყნარ. შენ არ იყავ ის ეგა რო თქვი რომ კახიკალაძე დამნაშავეაო. მეტი რა უნდა თქვა, ბიჭო? მეტი რა უნდა თქვა? მეტი როგორ უნდა გამოიყენო შენ სასიკეთოდ? მეტი როგორ უნდა დაეცე? იყენებ აი ამ უბედურებას შენ სასიკეთოდ, პოლიტიკურ სასიკეთოდ. Საბოლოოდ სიტუაცია ისე გამწვავდა, რომ საკრებულოს თავმჯდომარემ სხდომის პოლიტიკური დებატების ნაწილი დასრულებულად გამოაცხადა. გიორგი ტყემალაძემ არაერთხელ აღნიშნა, რომ ვაგის პარკში ტრაგედიის გამოძიება ახლა აქტიურ ფაზაშია და კითხვებზე პასუხების დადგენა მართველი გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ არასდროს და პირველ რიგში არც კახი კალაძე არ არიდებს არანაირ კითხვას და არანაირ პასუხისგებლობას თავს. დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ორივე მხრიდან იყო გაკეთებული განცხადებები. გამომდინარე აქედან, რომ ბოლოს გარკვეული დაძაბულობა და ესეც ალბათ ზოგადი ფონიდან და მდგომარეობიდან გამომდინარე ბუნებრივი იყო, მე მივიღე ნამდვილად გადაწყვეტილება, რომ შეგვეწყვიტა პოლიტიკური დებატები. Sagrebulos Riggareshe sxdoma politikuri debatebis dasrulebis shemdeg dghis tsesrigit gatvalisinebuli sakitkhebis ganxilvit gagrzelda, tumtsa opozitsiis gareshe radgan khelisuflebis oponentebma sxdomata darbazi protestis nishnat datoves. Justiciis ministris ofitsialuri viziti Avstriashi da urtiertanamshvelobis memorandumi Avstrial kollegastan dokumenti sakartvelo Avstriash choris martmsajulebis samartlis uzenaesobisa da adamianis uprovebis datsvis sferoebshi tanamshvelobis gadzlierebas ithvalisinebs. Scausi tipis თანამშრომლობა ხელს შეუწყობს საქართველოში ახალი ევროპული ცოდნისა და გამოცდილების შემოდინებას ყველა იმ სფეროში, რომელზეც პასუხისგებელია იუსტიციის სამინისტრო, რაც თავის მხრივ საქართველოს ევროპული ინტეგრაციისთვის იქნება ქმედითი დახმარება. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ავსტრიელ კოლეგას ქალბატონ ალმაზადიჩს დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ევროპული მისწრაფებების მხარდაჭერისთვის. ძალიან ნაყოფიერი და საინტერესო დისკუსია გვქონდა საქართველოს იუსტიციის
opoziției ministrtan. Esigur că argișe s-a zleblat, băs chedule be biscătulistuș de măcarului varam. Chelim avut eret urtiert tânemșonul bis memorandums. Romelit chelșe uzgabs țuans tânemșonul bas. Gansa cutrabit martum s-a jule bise dek anonis uzenaisa bis pera epși. Îi scolase așa, guys, nu vătimi din news. Jesus, încă sportișe așa, vădă din greu bolă de gen. Nahomis.